მოგესალმებით. ჯერ დღეს ჩვენ ვთამაშობთ Flex Barry Car Crash-ს. ეს თამაში მე ძალიან მომწონს, თქვენ დაწერეთ თუ მოგწონთ ესეთი თამაშები. ცუდად თამაშობა. რა თქმა უნდა, პირველივე შესვლაზე ესე იცის. აუ, ჩემი კაი. აღარ მინდა ეს თამაშები, გაათრიეთ. ეხლა ელოდე ოდის გავახლა ეს. ვისაც გძულთ რეკლამები. უნდა გავიდე მოკლედ და ხელახლა უნდა შემოვიდე ისევ. ეს აი ნერვებს დამწყვეტელებ. ხო, აქ ყავს ეს ახალი მოდის დამატებულია. ჩემი აზრით ძალიან ეს 6-5 წელს არ იყო ნაკლებად. ანუ იმპერიაში არ შეგეძლოთ შეხედო. ჯუსტ კი მიუწერენ დეველოპერს აი Google Play-ში რა. აუ! აი ხალხო, BeamNG Drive-ზე უფრო მაგარია. ერთი მინუსი ისა რომ ეს არის. What the fuck is this? ეს რა არის? რატო იწელება? ნომრებიც არა აქვს მაშინ. ნებისმიერ მე ნორმალს ვაქვეყნებ. და დამიწერეთ კომენტარებში, აი ეს რა მანქანა არის? უცნაური ისა აქვს, უპირველად, რაღაც უფროს ვერ გასაგნობ, არც მორგასვას, არც ცეცხლ მანქანა არ არის. ამოკლედ. ვერც აი ჯერა ვერცად ვერ ჩავედი საერთოდ. ოპ, დაარტყა ქვეშ მხარე. ჩადის ქვევით. ოპა. გულჩ ეს. მაგით, აი რაღაცა გააკეთა მაინც. რაღაცა წამოახტუნა მაინც. ეს რა არის? ძრავი ჩამოვალ და ცოცხალია. აა წავიდა მანქანის სიდარე. დავიჯახა. ბიჭო, ყველა იმაზე ეს რატომ მიმართება? აუ. ბიჭო. ნაის, უკვე ატრაკილი. აი, შორთე ფორც ვაგინე. ოპა. აუ, მოსწრო. ოპა, შემოვასკიდე ეხლა იმას. აუ, მართლა ვეწე უკან ახლა. ბიჭო, რა უქენი მანქანას. ოპა. ოპა, ნახე რა მოვიდა. თუ მოგწონთ ეს თამაში, უეჭველი უნდა აი თუ არ გაქვთ ეს თამაში გადმოწერილი, უეჭველი უნდა ცადოთ. ვინც აქ ფულის შოვნობს, რთული ისაა. ანუ ტასკიდან უნდა აიღო. ანუ დღე, არა, დღისა არა, მგონი. პროსტო ლოდვა უნდა რომ ფული აიღო, ხო? ზოგს 20,000, არა, 2000 გაძლევს. ნუ, რაღაცა რანდომულად გაძლევს ფულებსა. მოუტეხებო ბალიჩ. აპგრეიდება მოვიდა თუ არა, ეგრევე იმას აქმნი, ავაპგრეიდებ. ოპა. არ ვიცი, თქვენი არ ვიცი, მაგრამ ეს თამაში უკვე ძალიან შემიყვარდა. აი, გადააფრინდა. იმ საშიშ ადგილებს გადაახტა მოკლედ. ინტერიერში ნახე ჩემი. გადავიდა პირველ ლეველზე. ეს პირველი არა, ეხლა ეს არის მეორე. ერთი ცოტა ბაგებიც აქვს ამ თამაშსა. აი გურჩ წელიწად ჩემო. აუ რა ლეწა ქვიშა. ბიჭო რა მოუვიდა. ეს მარშრუტის ხმარება.. მამისად გაგასწ. აუ, ყველაფერზე როგორ ავლეწავ, ეს მანქანაც როგორ უნდა დავლეწო. აუ. და მიუღუნე ერთმანეთს მთელი ცხვირპირი. აუ, shit. აბა თუ რაზე გავტესტოთ. რაღაცა ჩავთე. ვაიმე, რა თვრალია ესა. ვაიმე, რატო რა თვრალია ეს აბა. ოკეი, თვრალზე უფრო ზუსტია. ბამპერი მოაზდრო. ვაიმე რა საშიად ატარეს მანქანას, ვერ გადავა. You are dead, bro. Shunt. წავიდა. ეს არის მაგარი ქაში, ძმაო, ნახე რა უკენი მანქანას! უნდა გაშუქებს რა მოვიდა. და bro, აუ რა უკენი მანქანა ჩემი კაი. ოუ. ვისაც გიყვართ დათარცხული, დაწერეთ პლუსი, ვისაც არა მინუსი. ბიჭო რა უქენა მაგ. აუ. და ეს დარჩა მანქანა ჩამომძვრალი ძრავია ცოცხალი კიდე. ხო, ამ მანქანა იმაში არ არის ჯერ დამატებული, რაღაც მაგალითად ზედი გაუვიდეს და რაღაცა ეგეთი. სულ იქით აღარ მინდა წასვლა, ახლა აქითაც წადი. ეს წინა ვიძე არის, არა აქ არც ერთი წამყვანის ჩართვა, მაგალითად ოთხ ვიძე ჩართვა, უკანა ვიძე. გარდახდა. ეს არ იყო მაგ გაწელა მანქანა, ჩემი კაი. ისე ამ თამაშს ძალიან მინდა რომ დაემატოს 200. მაგარი მანქანაა. ნუ ახლა მე Mercedes ფანი ვარ, მაგრამ BMW-ს მაგარი მოყვარული, მით უმეტეს M4-ის. ნუ M8 დიდად აღარ მევასება უკვე. მანამდე მგიჟდებოდი, მაგრამ აღარ მევასება, ასე რომ M4-ზე გამიქცა უკვე თვალი. აუ რა დამიძა. ახ, მართლა რა დამძრაული ქონია. ბიჭო რა ულეწა ცხვირპირი. ბიჭო. აუ გვერდსაც ლეტა, აი სიფათი აღარ აქვს საერთოდ. შუშაც ჩაუნტრია, ყველაფერი ჩაენტრა. წავიდა. რანაირი სიჩქარის ჩართვა. ხო, ინტერიერი ასეთი აქვს. სპორტული ისა აქვს. ეგეთ აი ესეც არის ნახე. სიჩქარეში გადასართავი და პედლებიც კი მუშაობს და ჩემი კაი. აუ. ასეთი მაგარი კრაში არც არასდროს არ მithამაშია. ეს კარებიც არ ძვრება, არ ვიცი, ისეთ ბაგი არის რაღაცა, არ ძვრება კარები. ისე ისიც არ მაქვს, ფლექსის რაღაცა მქონია. მაქვს ამისნაირი გოლფიც არის და კი, აი ზუსტად ესე არის კარები დამაგრებული. ადრე მგონი მქონდა გადაღებული ძველი ისა მქონდა რა და აღარც ეგ მაქვს და მაგარი მანქანა მყავდა. ცოტა რაღაცა მოხდილი იყო. ეს ბოლის, მოკლედ, აი ამ თამაშს ძალიან ბევრი დეტალები აქვს. აი ეს დეტალიც. აი თქვენ თუ არ მოგეწონებათ ეს თამაში, რა ვიცი, დეველოპერი დაგაგინეთ თავზე. ოკეი, უქანი ბიჭო. ბიჭო, ასე აბა კაი. თქვენ თუ არ ვერ იწერთ BNG Drive-ს, BNG Drive ფეხებზე უნდა დაიკიდოთ, ეს უნდა გადმოიწეროთ. ვიცი, ოთხი მანქანა თუ ხუთი მანქანაა, მაგრამ დამტვრევებში მაგარია. აი მე, ცუდად ასახე, აი გავაჭერეთ. არ მინდა ეს შუქი. აი ნუ კაპოტი. აუ ღუნე. აუ რა საკეთეს ეს მანქანაცა. ასე აბა ინჟინერად რო. აი იყო ძმა ერთი პატარა ისიც საკმარისია უკვე. კაი, ცხვირპირი აღარ აქვს, პროსტო ერთი გრილი გაქვს დახმარებული. გადარჩა. აუ, მაინც წადა რაღაცა გავწელე. რაღაცა გავწელე. ჩემი კაი. Next map. კაი, აქ დავამთავრებ..